პირველ რიგში ძალიან კმაყოფილები ვართ, კაი ამინდებია, ანუ ვარჯიშის პროცესში რაც თავარია ხელს არ გვიშლის, სიცხეა, ანუ არცივა. ხალხსაც შეეხება, რაც ამ პერიოდში მომიწია აქაური ხალხის ესე ვთქვათ გაცნობა და დაახლოება. ძალიან თბილი ხალხია, ცდილობენ რომ კომფორტულად ვიგრძნოთ თავი ჩამოსულმა ფეხბურთელებმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი ოცნება იყოს, რომ მოხვედრილიყავით რაღაც მზიან და თბილ გარემოში. ანუ პირველად როცა უკრაინაში ჩავედით, ანუ იმდენად ჩემთვის განსხვავებული გარემო დამხვდა. აი ეს ზამთარში გადავიდა ბუბა ლვოვში და ისეთი სიცივე იყო, აი საერთოდ არასდროს რო არ წარმომედგინა და სულ ვეუბნებოდი ხოლმე, რომ რა მოხდება ისეთ ადგილას, მოხდებოდი რომ იყოს ცოტა ზეთქო და რაღაცნაირად რო სულ რაღაცას რო ჩაიფიქრებ და აგიხდება, ეგრე გამოგვივიდა. მინდა რომ ქართული ფეხბურთი წავიდეს წინ და გუნდები, ანუ ევროპა ლიგაზე ყავდეს, ჩემპიონთა ლიგაზე ყავდეს, თუმცა სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს ამდენი წელია ამას ვერ მივახციეთ და მე მგონი ალბათ ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს სახელმწიფოსგანაც, კონკრეტული დამფინანსებლებისგანაც და უფრო მეტია საჭირო. არ კმარა მარტო რომ გავხდი საქართველოს ჩემპიონი, ან მოვიგე საქართველოს თასი. მე ვფიქრობ, რომ პირველ ექვსეულში კვიპროსის ჩემპიონატში მოხდებოდა დინამო თბილისი, ჩემი საზრით. და ანართოსისი, რა თქმა უნდა, საქართველოს ჩემპიონატში ჩემპიონობაზე იბრძოლებდა და მე ვფიქრობ, გახდებოდა. დღევანდელი ანართოსისი. საუკეთესო თამაში ალბათ როცა პირველად საქართველოს ნაკრებში ხორვატიის წინააღმდეგ გავიმარჯვეთ 1-0, მაშინ ლევან კობიაშვილმა გაიტანა გოლი და ვითამაშე ის თამაში. ეს მახსენდება, ემოციურადაც ძალიან ისეთი ბედნიერი ვიყავი და საუკეთესო გოლი ალბათ ეხლა გავიტანე ჩემს კარიერაში ერთ-ერთი საუკეთესო გოლი და ალბათ ამ გოლს დავასახელო. დაჟვილი, ო! Авто ине гол. Авто ине Κοκερασάκη στην αποψινή ανόρθωση. Το καλύτερο γκολ της βραδιάς και σίγουρα ένα από τα καλύτερα. Κλούπში ვარ თორნიკესთან ერთად, ოქრიაშვილთან ერთად ოთახში. Ნაკრებში იგივე მიწევს თორნიკესთან ერთად, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, რომ ჯანოსთანაც ყოფილვარ, ანანიძესთან, ანუ ერთ ოთახში ვართ. ლევან ჭედვიძესთან. თამაშის დღეს მაინც განსაკუთრებულად რაღაცნაირად ნერვიულობა აქვს ხოლმე. აქედან გამომდინარე, უფრო არ ვაწუხებ ხოლმე თამაშის დღეს მე თვითონ, უბრალოდ ერთ მესიჯს მივწერ და უსურვებ ხოლმე წარმატებებს და უკვე თამაშის შემდგომ ვეკონტაქტები. თუ მოგებულია თამაში, რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგ ხასიათზე. და თუ წაგებულია თამაში, ცოტა ესეთი არის, ცოტა ვერიდებით ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან განიცდის თვითონ შინაგანად და ყველაფერს. კალათბურთი ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ რაღაც ლამაზი სპორტია, დიდი ინტერესი აქვს და ფიქრობ ფეხბურთის მერე ჩემთვის არის კალათბურთი ალბათ საინტერესო. ძალიან მიზიდავს ფილმები და ფილმებს უყურებ ხშირა თავისუფალ დროს, როდესაც მაქვს და დასვენების დღე თუნდაც გუნჩი საღამოობით უყურებ ხოლმე ან ახალ-ახალ ფილმებს და ძალიან მაინტერესებს. კი, იუმორთან პრობლემები არ მაქვს. ეხა ფეხბურთს თანსდევს იუმორი და იყო ესეთი ფაქტი საქართველოს ნაკრებში მოხდა. მოკლედ ერთმა ფეხბურთელმა რა, ჩვენმა ფეხბურთელმა ჩემ პერიოდში თამაში გვაქვს საზღვარგარეთ რა. და ერთი ბურთი მიიღო დაკარგა, მეორე ბურთი მიიღო დაკარგა, მესამე ბურთი მიიღო დაკარგა და კიდე ითხოვს რა ამ ბურთს რა. და ისიც დაკარგა და მთავარი ტრენერი მოუტრია და დამხმარე ტრენერს და ერთი მითხარიო, გეხვეწები ეს ფეხბურთელი სად მომეწონაო. I would love to learn Georgian because I believe Buba Daushvili he will be also too funny for sure. ხუმრობი? მე რა თქმა უნდა.
არა, ხუმრო, იუმორის გრძნობა თხათაშორის, აი რაც მე ძალიან מחარებს, იუმორის გრძნობა, აი ასე რომ თქვა, ყველა ფეხბურთელს აქვს რაღაც დოზით და ეს ძალიან სასიყვარულო, ანუ ის სიტუაცია არ არის რომ გაეხუმრო და ან ვერ გაგიგოს, ან რა თქმა უნდა შენ ზომიერად უნდა გაეხუმრო ადამიანს, უნდა იცოდე ზომიერად ყველაფერი. პირველ რიგში მინდა ჩემი კუდი თამაშის დანიშნულება აუხსნა. ძალიან ბევრი ტვინი შერყევა მაქვს საფეხბურთო კარიერაში გადატანილი და ბოლო წლებში მოგეხსენებათ კუდით მიწევს თამაში და საკმაოდ მეხმარება სიმართლე გითხრათ, რაც შევიძინე ეს კუდი, იმის მერე მერტის ყალობით არ მომცულია ის. ტვინი შერყევა, რის გამოც ამდენი პრობლემები მქონდა და ფიქრობ ძალიან ბევრი დრო გამიცდა და მხოლოდ ამიტომ 13 ტვინი შერყევა მაქვს ჩემს კარიერაში გადატანილი და უკვე ასე რომ ვთქვათ, კუდის გარეშე მე თვითონაც ნერვიულობ და არც თამაშობ და მადლობა ჩემს კუდს. ვფიქრობ, რომ ანუ ფეხბურთში დავრჩევ, თუმცა ანუ კონკრეტული ხარ რომ ვიცოდე რა სიტუაციაში ვიქნები, ან რა თანამდებობა მინდა, ან წვნელობა, ან გუნდის დირექტორობა იქნება, მენეჯერი იქნება. ანუ ესე კონკრეტულად არ მაქვს ჯერ გადაწყვეტილი, თუმცა მინდა რომ ფეხბურთში ვიყო და ჩემი გამოცდილება გაუზიარო ფეხბურთელებს. ჩვენ სამი გოგონა, უფროსია 13 წლის, პატარა 4, შოთანატას 8 წლის. და ბუბას განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს შვილებთან, არის ძალიან თბილი მამა, არ ეჩხუბება, აქედან გამომდინარე, ნუ გოგოები მაინც უფრო მამების ვართ ხოლმე, ჩვენგან გამომდინარეც და აი რაც არ უნდა გაუკეთო ბუბას რო ხედავენ სამივე ერთად ყავს გადაბირებული თვითონ და მე ეჩხუბები ხოლმე, რომ ცოტა მკაცრი ყავით, რაც შვილებთან არ გამოსდის არანაირად, ყველაფერს უსრულებს და რა ვიცი, გათამამებული გოგოები ყავს. აიცი რა მიხარ, ნაშო, ვიცი ერთო ჩემ მამიკო. დავიცი ბავშვთა განსაკუთრებულში და სხვა რაღაც, სხვა რაღაც. ბახაზიებში, სხვა ჯუბოში, საკმელი რო ვიყიდათ და კიდე სხვაგან. შეგეთამაშე ჩემ მამიკო? ანა, მე უყურე. ჩვენ საკმელებს აკეთებ ხოლმე. მამიკო და დედიკო აკეთებენ ერთად. ბელარუსის ნაკრები არ არის ხელწამოსაკრავი ნაკრები, ანუ აქვთ სათამაშო დისციპლინა მაღალ დონეზე დაცული, ჩვენ მოგეხსენებათ, ვეთამაშეთ ბელარუსის ნაკრებს და გავიმარჯვეთ ოქრიაშვილის გოლის წყალობით ბოლოს. თუმცა, როდესაც მათ გასვლა ვეთამაშეთ, გასვლის შეხვედრაში დავმარცხეთ. ასე რომ ვთქვათ, უნდა მოვემზადოთ სერიოზულად, ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ფეხბურთელებისთვის, არამედ მთლიანად საქართველოსთვის, რომ ჩვენ დადებით შედეგს მივაღწიოთ. უპირატესობა გვაქვს ის, რომ თამაშობთ საქართველოში, ეს ძალიან დიდ უპირატესობას გვაძლევს. და ვეცდებით ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ჩვენ შემდეგ ეტაპზე გავიდეთ და უკვე ფინალურ ეტაპზე ვითამაშოთ. იმედი მაქვს. კი, იმედი მაქვს ძალიან დიდი და ფიქრობ, რომ ვითამაშოთ.